საღამომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივ პოლიტიკური ток-შოუ თემა. მე ნანა რობაქიძე ვარ. საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის ეროვნულ დღედ 14 ივნისი 2000 წელს გამოცხადდა. 2014 წელს ჩვენმა ქვეყანამ გაეროს მიერ მიღებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის კონვენციის რატიფიცირება მოახდინა და მას შემდეგ ეს დღე ჩვენს ქვეყანაში მუდამ აღინიშნება, დღეს აღინიშნება. ეს დღე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის დღე და აი ამ თემასთან დაკავშირებით პირდაპირ ეთერში მოვიწვიეთ სტუმრები, მინდა ისინი წარმოგიდგინოთ. მელანო ჩხეიძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალის ადვოკატი, ხათუნა ხორხომელიძე, სოციალურ საკითხთა სამსახურის მეორე კატეგორიის უფროსი სპეციალისტი, ნათიანა მიჭეიშვილი, განათლების, განვითარების და დასაქმების ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი და ანა ლორდკიფანიძე, რომელსაც მრავალ მხრივ იცნობს ჩვენი ტელემაყურებელი, ის არის პოეტი, არის ასევე მასწავლებელი, მენტორი, სტუდენტი, არ ვიცი, ანა აბსოლუტურად ყველგან არის და ეს ძალიან გვახარებს. დავიწყოთ თქვენგან, გაბატონო მელანო, ზოგადად კანონი რას ითვალისწინებთ? ჩვენ წინასწარ ალბათ უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ არ არის ბოლომდე დაცული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები, მე მხედველობაში მაქვს როგორც ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ და ანა ალბათ ამას გაგვიშლის თავად, მაგრამ კანონი რას ითვალისწინებს? ზოგადად კანონმდებლობასთან დაკავშირებით მოკლედ რომ შევხოთ დისკრიმინაციას ამ კუთხითაც რომ ვისაუბროთ, კანონი ითვალისწინებს რომ ყოველთვის ყველა უფლება უნდა იყოს თანასწორად დაცული, როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის, ასევე ჩვეულებრივ ადამიანისთვის და მათ უნდა ჰქონდეთ თანაბარი შესაძლებლობები. ეს იქნება სწავლა-განათლების კუთხით თუ ჩვეულებრივ ჯანდაცვის კუთხით, ანუ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით მათი უფლებები უნდა იყოს დაცული და ჩვენ უნდა შევქმნათ არა მარტო საჯარო სამსახურის მხრივ, არამედ კერძო სტრუქტურასთან დაკავშირებით უნდა შეიქმნას ისეთი გარემო, რომელიც მათ შეუქმნის თანაბარ პირობებს და არ იქნება მათი გარკვეული ნიშნით გამოყოფა ადამიანების. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. საინტერესოა, გაბატონ ხათუნა, სოციალური სამსახური რას ითვალისწინებს, რა პროგრამები არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის, ბიუჯეტში რა არის გაწერილი, რა გაკეთდა უკვე და რა უნდა გაკეთდეს 2018 წლის ბოლომდე. ზოგადად სოციალურ საკითხთა სამსახურში 22 პროგრამა არის მოქმედი, აქედან 13 პროგრამა უშუალოდ შეეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და ორიენტირებულია ამ პირებზე. მე კონკრეტულად ახლა გამოვყურთი, ეს არის ახალი პროგრამა, რომელიც მიმდინარე წელს იყო, მაგრამ სამწუხაროდ კონკურსში გამარჯვებული არ გამოვლინდა. წელს ყავს გამარჯვებული, ეს არის შიშმო პირების ხარდაჭერაზე ორიენტირებული პროექტების დაფინანსება, თანადაფინანსება, რომლის მიზანია საზოგადოებაში ინტეგრაცია შიშმო პირების და მათი შესაძლებლობების გამოვლენა. ჩატარდა კონკურსი, გამოვლინდა გამარჯვებული, ეს არის განათლების, განვითარების და დასაქმების ცენტრი, ასეთი ორგანიზაცია, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ასეთ პირებთან მუშაობის და მეორე თავად შიშმო პირი არის, ეს არის მამუკავხედიანი. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მათი მუშაობა, მათი მიერ წარმოდგენილი პროექტების მიხედვით და მინდა კიდევ აღვნიშნო სოციალური ღონისძიებების პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს სამკურნალო სარეაბილიტაციო დასვენების მოწყობას დაბალ რეგში, მაგნიტური ქვიშით და ორი განსაზღვრელი კრიტერიუმია, ერთი ის რომ აუცილებლად უნდა იყოს სოციალურად დაუცველი, რომლის არიეტიკო ქულა არ აღემატება 150,000 და ეს კრიტერიუმი განისაზღვრება მხოლოდ 18 წლის ზემოთ შიშმო პირებისთვის, ხოლო რაც შეეხება 3-დან 18 წლამდე პირებს ეს კრიტერიუმი არ არის განსაზღვრელი მათთვის, არ აქვს მნიშვნელობა ის არის თუ არა სოციალურად დაუცველი და მეორე ეს არის ფორმა ასი სამედიცინო დაწესებულებები და სადაც ექიმის რეკომენდაციით მას ესაჭიროება ეს მაგნიტური ქვიშით მკურნალობა დამორწმუნებით რომ ყოველთვის არ არის სასარგებლო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის და ამ ეტაპზე 270 ბენეფიციარზე არის გათვლილი ეს დასვენების პროგრამა, 105,000 არის გათვლილი ბიუჯეტში თანხმობრივად რარები და ამიტომ ჩვენ მისამით ამ პროგრამის არსებობას. სხვა დანარჩენი პროგრამები ძალიან ბევრი, ეს არის აუტისტური სპექტრის მქონე პირთა დახმარების პროგრამა, რომელიც 2-დან 15 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის არის გათვლილი. ასევე არის ეპილეფსიით დაავადებულთა პირებისათვის, ლეიკოზით და სოლიდური სიმსივნით დაავადებული პირებისათვის. არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციები და ხდება მათთვის კომუნალური ხარჯების ანაზღაურება, ეს არის ელექტროენერგია, ბუნებრივი არი და წყალი. ასევე მინდა გამოვყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დახმარების პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს სულის აფეთქებით დახმარებას და ასევე ეს არის პამპერსებით დახმარებას ჰიგიენური საფრენებით. აუცილებლად ვისაუბრებთ და დაგებრუნდებით, რა თქმა უნდა. მე ანას მინდა შევეკითხო. ანა,
დიდი ხანია უკვე სხვადასხვა საჭიროებების შესახებ მიმდინარეობს საუბარი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. ამოძრავდა ეს თემა და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ დიდი ხნის მანძილზე უყურადღებოთ იყო, მაგრამ ბუნებრივია ჩვენ ვერ ვხედავთ იმ სისტემურ მთლიანობას, რაც სისრულეში მოიყვანს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის გარემოს შექმნას, ადაპტირებული გარემო მაქვს ხედველობაში, ინტეგრირება დაიწყო საზოგადოებაში და მე მივესალმები რა თქმა უნდა იმ ადამიანებს, ვინც ასაქმებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და ხშირად ვამბობთ ხოლმე, მათ აქვთ მხოლოდ ერთი რამ შეზღუდული, მე კიდეც მახსოვს, როდესაც მომცეს შენიშვნა და ძალიან მიხარია ვისწავლი ახლა, შეზღუდული შესაძლებლობები არ თქვაო, მითხრეს და აღარ ვამბობ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და ძალიან გვიხარია, რა თქმა უნდა, რომ ისინი ასაქმებენ, მაგრამ არსებობს ბევრი პრობლემა, არსებობს პანდუსების პრობლემა დაუშვათ, არსებობს ტრანსპორტის პრობლემა, ადაპტირებული ტრანსპორტის პრობლემა და იყო ამაზე წლების მანძილზე საუბარი, მაგრამ ჯერჯერობით არ არის მოწესრიგებული, მაგრამ ყველაზე კარგად შენ მოგვიყვები, რა გაკეთდა, რას ხედავ უკვე, რომ მოწესრიგდა და თავისუფლად შეიძლება დაუშვათ გადაადგილება თუ სხვა რამ და რა წარმოადგენს აუცილებლად გასაკეთებელს, პრიორიტეტული რა არის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის, თქვენი ტელეკომპანია მუდმივად დაშუქებს მსგავს თემებს და მადლობა მინდა გითხრათ. მადლობა თქვენ. დაინტერესებისთვის. რაც შეეხება პრობლემებს, ვერ ვიქნები დავნახავი და ვიტყვი, რომ ბევრი რამ გაკეთდა, ცდილობს ხელისუფლებას და ანუ მთლიანად ჩვენი ქალაქის თვითმმართველობას რომ რაღაცები მოგვარეს, მაგრამ ძალიან ბევრი პრობლემა არის, თუნდაც იგივე ადაპტირებული გარემო და სადაც ვითომ ხდება ადაპტირება, ისიც არ არის შესაბამისობაში, იმიტომ რომ შემიძლია დავასახელო ქალაქის მერიასთან არსებული პანდუსი, რომელიც გაკეთდა, საკმაოდ თანხები დაიხარჯა, მე როგორც ინფორმაცია მაქვს, მაგრამ შემიძლია გითხრათ და დაგაწმოთ, რომ ისიც არ არის შესაბამის სტანდარტებთან, იმიტომ რომ თუ გიწვიმ შეიძლება ზემოდან დააწვიმოს და ეთქვის მოსარგებლე ვერ ავიდეს, იმიტომ რომ მოწვდეს. მე მაქვს პრობლემა და ბევრჯერ დავსვიე საკითხი, სადაც ხმა მოიწვდებოდა ქალაქის მერიაში შეიძლება შევიდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ეთქლით, მაგრამ ის ვერ მივა მერთან, სიტყვაზე ამბობ, გადაადგილების საშუალება უკვე არ არის. ვერ მივა, იმიტომ რომ არ არის შესაბამისობა და მე ვფიქრობ, თუ კი საქმე კეთდება, ბოლომდე შესაძლებელია გაკეთდეს, იმიტომ რომ მე თუ იქამდე მივედი, დახმარის გარეშე ზემოთ ვერ ავახცევ. ესე იგი, ჩემი საქმე მოუგვარებელი მაინც დამრჩება. მე მინდა ვთქვა, რომ დასაქმების პრობლემა არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ შეიძლება ანუ რაღაც განათლება გქონდეს მიღებული რაღაცები შეგვეძლოს, მაგრამ დასაქმება არის ყველაზე მთავარი პრობლემა და აქ იტყვიან კიდეც, რომ ეს ძალიან დიდი პრობლემაა და მე მინდა მივმართო ჩვენს ქალაქში მყოფ ან ბიზნესმენებს, უბრალოდ მოქალაქეებს, რომ სამოქალაქო პასუხისმგებლობა ყველაზე დიდია, ყველაზე მეტი ძალა გააჩნია და თუ კი თქვენ გაქვთ შესაბამისი ორგანიზაციები, სადაც შეიძლება ჩვენი რესურსის გამოყენება თქვენ დასასიკეთოთ და ჩვენ დასასიკეთოთ, შეხედეთ, შეამჩნიეთ და დაინახეთ, რომ თქვენი საქმეც წინ წავიდეს და ჩვენი ესე რომ ვთქვათ ინტეგრაცია მოხდეს. არის პრობლემა ჯანდაცვის საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სახელმწიფო ახორციელებს არის და ჯანდაცვის პროგრამები, იგივე ესე რა ვთქვათ, ჯანდაცვის პროგრამა, რომელიც ჩემს ჯანდაცვას უზრუნველყოფს, მაგრამ მე ვერ შევდივარ იმ დაწესებულებაში, კონკრეტულად ჩემს არ მაქვს საუბარი, ის მოსახლეობი ადამიანი ვერ შევა სამედიცინო დაწესებულებაში და ვერ მიიღებს შესაბამის სერვისს. ამიტომ რჩება იმის გარეშე, რაც მისთვის აუცილებელია. იგივე სტომატოლოგიური კლინიკები, იგივე სხვა დაწესებულება, მე პირადად როცა ვახერხებ ამ სერვისის მიღებას, სხვების დაუხმარებლად ამის გაკეთება შეუძლებელია და ეგრე იმ სხვას არ აქვს არც რესურსი და არც შესაძლებლობა იმ წუთას ჩემი გვერდით იყვნენ, თუმცა მე ვახერხებ იმდენად და მადლობა ჩემს გარშემო მყოფებს, რომ ამის შესაძლებლობა აქვს, მაგრამ ხო შეიძლება მარტოც მოახერხონ არაადაპტირებული ქუჩებს ამით ვთქვა, ქალაქის მერიის სასახელოდ ესე რომ ვთქვა, თუ კი ეს პროექტი ბოლომდე სრულყოფილად განხორციელდება, დაიწყო რამოდენიმე ქუჩის მოწესრიგება, მაგრამ მე მაინტერესებს და მინდოდა მეკითხა შესაბამისი ორგანოებისთვის, რამდენად ხარისხენად შესრულდება ეს და რამდენად მოახერხებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი თავისუფლად გადაადგილდეს, იმიტომ რომ მე მინახავს პანდუსები ვითომ გაკეთებული საქმეები, რომელიც მე მაგალითად კისერი რამოდენიმეჯერ მინახავ მოვიტეხე ისეთ ადგილზე, სადაც იყო პანდუსი და მითხრეს, რომ ეს ჩვენი შენობა არადაპტირებულია სინამდვილეში ეს გამოსადეგარია და ერთი რამე სასიხარულოც მინდა თქვა.
ანუ არ დავასახელებ კომპანიას თუ კი ეს რეკლამაში შეიძლება ჩაგვეთვალოს. ეს არა ქვია ჩვენს ქალაქში ერთხელ იხსნება სილამაზისა და ესთეტიკის ცენტრი, რომელიც იქნება სრულად ადაპტირებული და მე მიხარია, რომ ყველა შეზღუდული თუ არაშეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს თავისი სურვილით, თავისი ამ მარტო დამოუკიდებლად შეიძლება მიიღოს შესაბამისი სერვისი და მინდა სასახელოდ თქვა, რომ ეს ადამიანი არის კერძო პირი და რა ვიცი, მინდა ტაში დაუკრა აქედან და ყველას მიმართა, ვინც კერძოა და ვინც სახელმწიფო სამოქალაქო პასუხისმგებლობა ყველაზე დიდია და ყველაზე მეტი ძალა ჩვენშია. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ანა, აი მართლა უდიდესი პასუხისმგებლობის გრძნობით ახარ, ყოველთვის მოდიხარ ვეუბნები იმ პრობლემების შესახებ, რომელიც აუცილებლად უნდა მოაგვარონ მესვეურებმა და იმედი მაქვს, რომ ჩვენ ახლა ძალიან ბევრი ადამიანი გიყურებს და ნამდვილად იღებენ ყურად. პირველი პირისგან მოსმენილი პრობლემის შესახებ ალბათ უფრო მეტი შეიძლება შეიგრძნო, გაიგო და ეცადო რომ მოაწესრიგო, ვიდრე ჩვენ რომ ვისაუბრებთ და გადმოვცემთ დაუშვათ მეორე და მესამე პირის მეშვეობით. გავრტონათია, თქვენი ორგანიზაცია ძალიან დიდი ხანია მუშაობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პრობლემების შესახებ, ასევე სხვადასხვა საკითხებზე მუშაობს. ძალიან ბევრი გამოფენა მოგიწყვიათ, ძალიან ბევრი მათი ნამუშევრები გიჩვენებიათ ჩვენთვის. ჩვენ დავინახეთ თუ რამდენად ნიჭიერები არიან ეს ადამიანები და ის რომ მათ შრომას პატევი უნდა ვცეთ. ასევე გაქვთ მცდელობა იმისა, რომ მოხდეს მათი დასაქმება სხვადასხვა ორგანიზაციაში, ეს იქნება საჯარო თუ კერძო ორგანიზაცია და მედიატორის როლი ბევრჯერ შეგისრულებიათ. ასევე ჩვენ ჩემ გადაცემაში ძალიან ბევრჯერ ყოლია სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენელი, ხელმძღვანელი, რომელიც სიამაყით ამბობს, რომ მის ორგანიზაციაში მუშაობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და მას ძალიან ენდობა, ძალიან მადლიერია და კიდევ უნდა რომ ეს რესურსი როგორმე მივიდეს მის ორგანიზაციამდე და ამის შესახებ ასევე ხმამაღლა უთქვამს. მე ნამდვილად ვერ ვასახელებ, იმიტომ რომ ერთის მხრივ კარგია, როდესაც ადამიანს პატივს სცემთ და გვინდა რომ ვთქვათ მის შესახებ ხმამაღლა, მაგრამ მეორეს მხრივ მარეგულირებელმა შეიძლება დაგვაჯარიმოს და არ ვიცი, ვეღარ გავერკვიე რომელი გავაკეთო. გავრტონათია, გითხარით, დიახ. მეც მოგესალმებით, მე ვესალმები ტელეკომპანია Rioni-ის მაყურებლებს. საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, თემა, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ და ამას პრინციპში არ უნდა ეძღვნებოდეს არც კონკრეტული დღე, ამას ჭირდება სისტემური მიდგომა და ყოველდღიური მუშაობა ამ საკითხს, რათა უზრუნველყოფილი იქნას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინტეგრაცია, მათი დასაქმება, მაქსიმალურად განათლების უფლება, განათლების და ზოგადად ყველა ტიპის ხელმისაწვდომობა დაძლეული იქნას ის სტიგმა და სტერეოტიპი, რაც არსებობს საზოგადოებაში დღესაც ამ ადამიანების მიმართ. მე ამას ავეთანხმები, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ცვლილებები ქალბატონმა ხათუნა მისაუბრა თვითმმართველობის პროგრამებზე, არსებობს პროგრამები, არსებობს სახელმწიფო მიდგომა, არსებობს არასამთავრობო სექტორში პროექტები, ამ მიმართულებით ჯერ კიდევ ძალიან ბევრი ნაბიჯი გვაქვს გადასადგმელი, რომ მოხდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინტეგრაცია და მათი სოციალურ-ეკონომიკური ჩართულობა და სრულფასოვანი რეალიზაცია ამასთანავე. ჩვენის მხრივ თქვენ თქვით, რომ დასაქმების საკითხებზე ახსენეთ, მართალია ამ მიმართულებით ძალიან ბევრს მუშაობთ. სულ ცოტა ხნის წინ დავასრულეთ ძალიან დიდი პროექტი, რომელიც სწორედ მოდელის შექმნას გულისხმობდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სამუშაოს მაძიებელთა დასაქმების, რომელიც ერთის მხრივ ამ სამუშაოს მაძიებელთა უნარების გამოვლენას უწყობს ხელს და მეორეს მხრივ თავად დასაქმებლების ინტერესის გამოვლენას და ეს მოდელი წარმატებით გადაიბარა სახელმწიფომ, თუმცა თავის მხრივ სახელმწიფოსაც ჭირდება დამატებით ბევრი რესურსი, რომ ამ მოდელის დანერგვისთვის გამოყოს ადამიანები, ჩართოს მასში პროფესიონალები, რომლებიც შეძლებენ დააკავშირონ ერთმანეთს სამუშაოს მაძიებელი და დამსაქმებლები. ზოგადად ჯერ კიდევ ძალიან ბევრი პრობლემა, ერთ-ერთი პრობლემა სწორედ წარმოადგენს ის, რომ ფაქტობრივად არასრულფასოვანია შრომის ღიაბაზრის კვლევა და დასაქმების სერვისების და ასევე პროფესიული განათლების სერვისების მიმწოდებელსა და დამსაქმებელს შორის
ნაკლებია კავშირი და მათი აი სრულყოფილი კავშირი, ინტენსიური კავშირი გამოვლენა თქვათ ერთმანეთის ინტერესების სწორედ მოგცემს იმ შესაძლებლობას, რომ სამუშაოს მაძიებელმა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირმა სწორად აირჩიოს თავისი მომავალი პროფესია, რათა შემდეგ დასაქმდეს კიდეც. ამ მხრივ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამუშაო ძალიან ბევრია. ჩვენს მხრივ ამ საკითხზე მუშაობას რა თქმა უნდა ვაგრძელებთ. სულ ახლახანს ადგილობრივი თვითმმართველობის მხარდაჭერით დავიწყეთ ქუთაისში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინდივიდუალურ უნარებზე დაფუძნებული პროფესიული კურსების განხორციელება, რომელიც საბოლოოდ მათ დასაქმებას შეუწყობს ხელს და სტილისტის, სასტუმრო საქმის სპეციალისტის, ზარეულის აი ამ სპეციალობებში მოემზადებიან სამუშაოს მაძიებელი პირები. ასევე ისიც რომ მთელი საქართველოს მასშტაბით მუშაობ და სწორედ ერთ-ერთი პროექტი, რომელიც ევროკავშირის მიერ არის მხარდაჭერი და გულისხმობს შეზღუდული ზოგადად თანაბარი შესაძლებლობების განვითარებას. აი ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ვიმუშავებთ როგორც უფლებების დაცვაზე, ასევე სოციალური ინტეგრაციის მხარდაჭერაზე და ასევე ვიმუშავებთ ადგილობრივ თვითმმართველობებთან არსებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხებზე მომუშავე საბჭოების გაძლიერებაზე, რათა მათ რეალურად შეძლონ გამოვლენა პრობლემების და შემდეგ ამის აქტიურ რეჟიმში მიწოდება ადგილობრივი თვითმმართველობებისთვის, რათა ამ ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტში სწორედ იმ პრობლემების გადაჭრა მოხდეს, რაც უშუალოდ აწუხებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. ძალიან დიდი მადლობა, ქალტონ მელანო. თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა თქმა უნდა, გვარების და სახელების დასახელების გარეშე, რამდენად არის მომართვიანობა და ძირითადად რა საკითხებზე ხდება მომართვიანობა თქვენთან იურისტებთან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთაგან? აი, რომ მოგახსენოთ, განსაკუთრებით მომართვიანობა არის აღნიშნულთან დაკავშირებით თქო, არ არის, რადგანაც გარკვეულწილად ეს არის ჩვენი საზოგადოებრივი პრობლემა, რადგანაც ძალიან ხშირად რომ ამ პასუხს გამწევთ. ძალიან ხშირად არის ის პრობლემა, რომ თავად პირები ვისაც ცდილობენ, რომ საზოგადოებაში არ მოახდინონ ინტეგრაცია, რადგანაც თავს იკავებენ და ეს არ არის მათი შიში, არამედ ეს არის გამოწვეული ჩვენი ინფრასტრუქტურის შედეგად, როგორც გალბატონმა აღნიშნა, გადაადგილება თითქმის შეუძლებელია პანდუსებს ჩვენ რომელსაც ვნახულობთ, რეალურად არ შეესაბამება იმ სტანდარტებს, რომელიც აუცილებელი არის მოცემული პანდუსებისთვის. ზოგჯერ ძალიან ცუდია, მეც კი რომელსაც არ მაქვს აღნიშნულთან დაკავშირებით პრობლემა, მეც კი ხვდები, რომ მოცემულის გამოყენება თითქმის შეუძლებელი არის, რადგანაც ის არანაირ სტანდარტში არ ჯდება და აღნიშნულთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როდესაც მოცემული ინფრასტრუქტურის პროექტებს ვიბარებთ მშენებლობასთან დაკავშირებით მოხდეს მოცემულის მკაცრად შეფასება ექსპერტების მიერ, რამდენად რეალურად იმ სტანდარტებში ჯდება მოცემული პანდუსები, რაც გვაქვს და არა მხოლოდ იყოს თვალით დასანახად და არ ემსახურებოდეს იმ მიზანს, რაც გვაქვს. ნამდვილად, მაგალითად არ დავასახელებ იმ აფთიაქებს ან თუნდაც ზოგჯერ და კონკრეტებმა არ გვინდა ძალიან სასაცილოა თითქმის ჩვეულებრივ ადამიანს, რომელსაც მეც და თქვენც ვერავთ მასზე და ისინჯავს სხვათა შორის. ხო, ანუ როგორც კი გაგვიხედია თითქმის მოხდებით, ეხლა მე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ყურადღებას ვაქცევ ამ საკითხებს, რამდენად შესაძლებელია ამ საკითხმა პრობლემა შეუქმნას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს და ხვდები, რომ თითქმის შეუძლებელია მოცემული პანდუსის გამოყენება. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. ძველი დროისგან განსხვავებით, თუ ჩვენ გადავხედავთ, ჩვენი ინფრასტრუქტურა შეიცვალა, გვაქვს პანდუსები, მაგრამ ხშირად გვაქვს ეს მოსაჩვენებლად. ეს გარკვეულწილად არის ის პრობლემა, რომ ამ პანდუსის ჩაბარება, როგორც მანამდე აღნიშნე, არ ხდება იმ სტანდარტებით, არ ხდება ამ საკითხთან დაკავშირებით ყურადღების მიქცევა, არ ხდება გაზომვა, ანუ შეფასება, მიღება ჩაბარების აქტის დროს, როცა იბარებენ, განსაკუთრებით ყურადღება უნდა მიექცეს მშენებლობის შედეგად ამ საკითხს, ასევე კარგი იქნება თუ სამომავლოდ თითოეულ კერძო დაწესებულებას, რომელიც მშენებლობას ეწევა განსაკუთრებით ისეთი დიდი მოცულობის კომერციული ფართობის, რომელიც ნებისმიერი პირისთვის საჭირო ხდება, თუნდაც სამკურნალო დაწესებულებებზე აქ საუბარით კი არ უნდა იყოს, თავის თავში უნდა იგულისხმებოდეს, მაგრამ მე ვამბობ სავაჭრო ცენტრებთან და გარკვეულად კომერციულ ფართებთან დაკავშირებით
ამ შემთხვევაში ჩვენ კაცრად უნდა მოვთხოვოთ, რომ მათ დაიცვან ეს სტანდარტები და არაზერელეს მოეკიდონ ამ საკითხს, როგორც დღევანდელ რეალობაში გვაქვს ძალიან ხშირად ქალბატონის გვეტყვის, რომ მოსაჩვენებლად გვაქვს პანდუსები და რეალურად არ არსებობს და ამიტომ ეს არ უნდა იყოს მხოლოდ თვალსაჩინოდ დასანახად და რეალურ მიზნებს უნდა ემსახურებოდეს და ალბათ გარკვეული სანქციების თუ არ იქნება დაცული თუნდაც როდესაც ჩვენ ვაცხადებთ ტენდერს და განუცხადებული ტენდერის შემდეგ მშენებელი არ დაიცავს ამ სტანდარტებს საკმაოდ მკაცრი რეაგირება უნდა მოხდეს ამ საკითხთან დაკავშირებით ეს უფრო საჯარო კუთხით გარკვეულწილად კერძო ბიზნესში ესე ვერ ჩავიჭრებით მაგრამ თუ კანონმდებლო გამკაცრდება მათი კუთხითაც დარეგულირდება ეს საკითხიც დიახ, გასაგებია, თქვენ სამედიცინო დაწესებულება ახსენეთ, ასევე ანამ ახსენა სამედიცინო დაწესებულება რამდენჯერმე და მით უმეტეს, როდესაც სამედიცინო დაწესებულებაში არის ასეთი სახის პრობლემა. იმ ორგანიზაციებში, სადაც ყოველდღიურად გვიწევს შესვლა, მე ძალიან ბევრჯერ მომისინჯავ სხვათა შორის და მიცდია, რომ აი როგორ ავალ დავუშვათ ამ სიმაღლეზე და გაუგნებული დავჩენი ვარ. იქ ვერანაირად ვერც ერთი ადამიანი ვერ მოახერხებს ნორმალურად ასწავლოს რაღაც ზედმეტი სიფრთხილე თუ არ გამოიჩინე და არაფერს ვამბობთ საერთო საცხოვრებლებზე, სადაც გვიწევს ცხოვრება, ხო? უნდა შევიდეთ. ახლა ყველა პირველ სართულზე ვერ იცხოვრებს, უნებრივია. გასაგებია, რომ ეს ბინები არის წინა წლებში აშენებული, გასაგებია, რომ მაშინ ამდენი ყურადღება არ ექცეოდა, მაგრამ ახლა უნდა ვიყოთ მეტად ფხიზლად, მით უმეტეს მაშინ, როდესაც უფლებებზეა საუბარი და ამ უფლებების დღეს, დაცვის დღეს სპეციალური თარიღი ეთმობა და ჩვენ დღესასწაულობთ ფაქტობრივად ამ თარიღს და ძალიან კარგია, რომ საერთაშორისო აღიარებაში საქართველოს შევიდა და აღიარა ეს დღე ბუნებრივია მხოლოდ აღიარებისთვის როგორც პანდუსი მხოლოდ პანდუსისთვის არ უნდა არსებობდეს უნდა იყოს შესაბამისი ზომები მიღებული განხორციელებული სხვადასხვა ქმედებები მე როდესაც გიკითხეთ თქვენ მოგმართავენ თუ არა ხშირად სხვადასხვა საკითხთან მიმართებაში ერთია რომ არ მოგმართავენ და თქვენ ეს უკვე გითხარით მაგრამ მეორე აი თუნდაც პანდუსთან დაკავშირებით ხედავენ დაუშვათ არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება კონკრეტულად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი მაგრამ დღეს რადგანაც ეს დღე ეძღუნება სწორედ აი ამ საკითხებს, მიტომ ამახვილებ ყურადღებას, ან რომელიმე სხვა არ ხედავს, რომ არ კეთდება შესაბამისად საერთო საცხოვრებელი იქნება სამედიცინო დაწესებულება თუ ასე შემდეგ. შეუძლია თუ არა მას თქვენთან მომართვა და რაღაც რეაგირების კუთხით. მე მესმის, როგორც აღნიშნეთ, კერძო ბიზნესის მფლობელობაში ვერ ვერევით, მაგრამ კანონმდებლობას რა შეუძლია მოახდინოს? კანონმდებლობა ბოდიშით რომ გაწყვეტნებთ, კანონმდებლობასთან დაკავშირებით ეს რა თქმა უნდა თუ ჩვენ საჯარო კუთხით წავალთ, ეს იქნება ადმინისტრაციული დავა, ანუ ვისაც რეალურად ადგება პრობლემა, მან უნდა მიმართოს, იმიტომ რომ სასამართლოდ როდესაც მივა დავა, შესაძლებელია რა თქმა უნდა ადმინისტრაციული ორგანოს დონეზე გამოსწორდეს ეს საკითხი, მაგრამ როდესაც უკვე სასამართლომდე მივა დავა, აქ ზოგადი დავა არ არსებობს. თვითონ პირს უნდა მიადგეს რეალურად ზიანი და მან უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ ჩვენი კანონმდებლობა გარკვეულწილად ეს სხვა საკითხებსაც ეხება და ზოგადი წესით რეგულირდება, ამიტომ რეალურად რასაც პირი ამის წინაშე დადგება პრობლემა წარმოექმნება ამის შემდგომ და ეს არის უფრო საჯარო სამართლის კუთხით, ანუ ადმინისტრაციული დავა საჯარო სამსახურთან დაკავშირებით, ანუ ამ შემთხვევაში თუ შეიქმნება პრობლემა, რა თქმა უნდა, მან უნდა მიმართოს. თუ სულ მცირე ჩვენი კონსტიტუციას გვიცავს, იმიტომ რომ ყველა თანასწორია კანონის წინაშე, დისკრიმინაციასთან დაკავშირებითაც ვახსენე, ანუ ყველა თანასწორია და ყველას უნდა შეექმნეს თანასწორი უფლებები, ანუ თანასწორი არ გულისხმობს, რომ მაგალითად შესაძლებლობების მიხედვით, ანუ უნდა გათანაბრდნენ ეს პირები. ამიტომ როდესაც პირს ეს პრობლემა წარმოეშვება, შესაძლებელია მიმართოს, ანუ არავის არ აქვს უფლება შეუზღუდოს მას გარკვეული უფლებები და მიუთითოს, რომ აი ამის გამო არ შეიძლება ესე. მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შეუძლებელია არის რაღაცა მუშაობთ ან რაღაც საკითხები, რომელიც შეუძლებელია, მაგალითად მე შევასრულო ხომ, არის რაღაც საკითხი, რასაც ჭირდება გარკვეული ცოდნა, ანუ გარკვეული შესაძლებლობა, მაგრამ სხვა შემთხვევაში უნდა შეიქმნეს თითოეული პირისათვის თანაბარი პირობები. ამიტომ როდესაც პირი ამ საკითხს მიადგება ამ პრობლემას, შესაბამისად მან უნდა მოგმართოს. გასაგებია აბსოლუტურად. ჩვენ ვიცით და ვაღიარებთ სამწუხაროდ რა თქმა უნდა, ეს სიტყვა უნდა დავაყოლო, რომ ახალგაზრდების გადინება ზოგადად ხდება ქვეყნიდან და
ეძებენ სამუშაოს, ეძებენ იმ გარემოს, სადაც მოერგებიან და ექნებათ შესაძლებლობა, რომ თავიანთი თავი უზრუნველყონ. ამ მიმართულებით ანა, სად ხედავ პრობლემას დაუშვათ ახალგაზრდების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, დიახ, ახალგაზრდები რას ითხოვენ, ისინი შეზგვერდით არიან. შენ ახლა ამ წუთას ახმოვანებ მათ პრობლემებს. ახმოვანებ ასევე იმ წარმატებებს თუ იმ კარგ საქმეებს, რაც კეთდება მათთვის, მაგრამ ყველაფერზე მინდა რომ ვისაუბროთ. აი ეს ზუსტად მადლობა მაგითხვისთვის. მანქანიდან მივიდიოთ ის ზუსტად თქვენ ძანეთ რომ ჩვენი ქალაქიდანაც ძალიან ბევრი შეზღუდული შესაძლებლობები წავიდა საზღვარგარეთ და ზუსტად იმიტომ რომ თან ჯანდაცვის პროგრამები მიიღო, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში როგორც გავახსენე არის ჯანდაცვის გარკვეული პროგრამები, მაგრამ მისი მიღება შეუძლებელია და არის კიდევ ძალიან ცუდი, იმიტომ რომ 18 წელს ზემოთ კიდე გარკვეულ პასუხისმგებლობას იცილებს სახელმწიფო და არის კიდე 18 წელს ზემოთ ოპერაციული ჩარეობიდან მსგავსი ან საზღვარგარეთიდან თუ კი არ მოწეული დავუშვათ ქირურგიან სხვა სახის სპეციალისტის საზღვარგარეთიდან მოწოლს ვერ უფინანსებს, უნდა იყოს მხოლოდ ქართულ რეალობაში მარგებული ეს სამედიცინო მიმღებობა, მიღება ამ სერვისის და ჩემს ირგვლივ ბევრი ჩემი მეგობარი წავიდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ქალაქიდან და ქვეყნიდან ზუსტად იმიტომ რომ მიიღო ჯანდაცვის პროგრამები და მიიღო განათლების პროგრამები და მე პირადადაც გოცხოვთ რომ კაი ხანია ვფიქრობ წასვლაზე და ეხლა არის ჩემს გეგმებში ის ამ წავიდა ქვეყნიდან და ამ ქალაქიდან რომელიც მე ძალიან მიყვარს, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო რაღაც ფაქტორების გათვალისწინებით მე ვერ ვიპოვე ამ წუთას შემდეგი და ვერც შესაბამისი სერვისები მივიღე, რაც ჩემი ჯანდაცვისთვის აუცილებელი იქნებოდა და აი ძალიან სამწუხაროა, არა მარტო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ზოგადად ახალგაზრდები როცა ქალაქიდან და ქვეყნიდან მიდიან, კარგავენ თავს, ხო სიცოცხლის და ენერგიის წყაროს. და ის უნდა მოხდეს სხვა ქვეყანას და სხვა გარემოს და კარგი იქნება თუ კი ამ კუთხით რაღაცები გადაიხედება, იმიტომ რომ არ დავკარგოთ ჩვენი მომავალი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ანა, კაპიტან ხათუნა და ასევე კაპიტან ნათია იმისათვის, რომ აი ეს სიტყვები, რომელიც ჩვენ ახლა მოვისმინეთ და ძალიან არ გვესიამოვნა, გული გვეთკინა, დავფიქრდით ალბათ კიდევ ერთხელ. ასე არ მოხდეს და როგორმე შევაკავოთ ისინი, რა შეუძლია გააკეთოს სახელმწიფომ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ და ასევე ითვალისწინებს თუ არა რიგი პროგრამებისა, თუნდაც მომავალი წლისთვის უფრო მეტ საშუალებას დაინტერესების, დასაქმების, ადგილზე დაკავების და ასე შემდეგ. კაპიტანი ნათია მძანე საბჭოს არსებობის შესახებ განეკუთვნის მუნიციპალიტეტის მერიაში და საბჭო არ ძალიან ღია და ის მზად არის მიიღოს ყველა ნაწილდებები, რაც ახლა იყო ასახული ამ პრობლემებთან დაკავშირებით. ჩვენ განვიხილავთ ყველა შემთხვევას მოწვეული სპეციალისტის სახით მოვიწვევთ. მოხდება მისი განხილვა, რა წინადადებებს შევიზარდეთ, ათახები შეიძლება დაჭირდეს ამა თუ იმ პროგრამას, თუნდაც იმ დასაქმების კუთხით, ადაპტაციასთან დაკავშირებით იყო საუბარი, გარემო პირობების ადაპტირებაზე და საბჭოს ერთ-ერთ განსახილველ საკითხად იყო, რომ 2019 წლის სამოქმედო გეგმაში ჩაიდოს ეს გარემო პირობების ადაპტირება, საუბარი იყო პანდუსებთან დაკავშირებით მთლიანად მოხდეს, მე მოვიყოლე და თითქმის 3 პანდუსი უკვე დამზადებული ტერიტორიაზე საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებზე, რომელთა სარგებლობს საზოგადოება, ასე რომ ძალიან მინდა მივუწოდო ყველა შიში მოკრის, რომ მოგმართოს თვითონ საბჭოს იმ წლებებში, სადაც ისინი ხედავენ პრობლემას, გადაადგილებისას, ადაპტირებისას და ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ და მოყვება ამას სათანადო რეაგირება, ასევე ყველას მინდა მომართო წარმოგიდგინოს ბიუჯეტის განხილვის დროს, ეს არის 2019 წლის ბიუჯეტს ეხება, რა პროგრამები, რა იდეები აქვთ მათ, როგორ ხედავენ ამის განხორციელებას და რას იმსახურება ეს ყველაფერი, ამიტომ ამისათვის საბჭო ზოგადად მათი კარი ყველასთვის ღიაა და აუცილებლად მოხდება მათი ამ საკითხის მიმართ საკითხი მოსმენა. ძალიან დიდი მადლობა, აი ამ კითხვას აუცილებლად დავუსვამ ანას. ნათია, თქვენ კიდევ ერთხელ გამეორდები და ვიტყვი, რომ ძალიან დიდი კავშირი გაქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან ამ ეტაპზე, თქვენი შეხედულებით, თქვენი გამოცდილებით, თქვენი კვლევის მიხედვით, დასაქმებასთან დაკავშირებით ძირითადად რა ტიპის მომსახურებას ითხოვენ დამსაქმებლები და ხდება თუ არა იმ კონკრეტული დაუშვათ სფეროს ფარგლებში განათლების მიღება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის და შემდეგ უკვე ამ ადამიანების დასაქმება. მოგახსენებთ, ესე იგი
ერთის მხრივ აუცილებლად უნდა ვთქვა ის, რომ ჩვენ როდესაც უშუალოდ დავიწყეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმებაზე მუშაობა, რამდენიმე წლის წინ აბსოლუტურად განსხვავებული რეალობის წინაშე ვიდექით, ვიდრე დღეს ვართ და აშკარა ფაქტის ახეზია, რომ ცვლილებები რეალურად არის. იმიტომ რომ გაიზარდა მიმღებლობა დამსაქმებლის, გაიზარდა მიმღებლობა, უпростоრეთ მოთხოვნა სამუშაოს მაძიებელი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთან, ინტერესი იმისა, რომ დასაქმდეს, ასევე გარკვეულ ბარიერს წარმოადგენდა ხშირ შემთხვევაში ოჯახის წევრები, მშობლები, რომლებიც განსაკუთრებულ მზრუნველობას იჩენენ თავისი ოჯახის წევრის მიმართ და ნაკლებად აძლევენ თავისუფლებას და იმ შესაძლებლობას, რომ ისინი მაქსიმალურად ინტეგრირდნენ საზოგადოებაში. ამ თუ ჩვენ რეალურად ცვლილებები გვაქვს, თუმცა რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, რა მოთხოვნები აქვს დამსაქმებელს, რეალურად შრომის ბაზარზე არსებობს სხვადასხვა ტიპის სამუშაოები, ანუ სხვადასხვა ტიპის მოთხოვნები სამუშაოს მაძიებელთა მიმართ და მეტნაკლებად არსებობენ შეშმო პირები, ვისაც აქვს შესაბამისი უნარები, არსებობს სახელმწიფო პროგრამებიც, პროფესიული სასწავლებლები თავის მხრივ ახორციელებენ ინკლუზიური პროფესიული განათლების მიწოდებას და პროფესიული პროგრამები არსებობს ამ ადამიანებისთვის. თუმცა ვიტყოდი იმას, რომ ჯერ კიდევ პრობლემას წარმოადგენს ის, რომ პროფესიული განათლების მიღება მაგალითად შეუძლია იმ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს, რომელსაც აქვს საბაზო განათლება მიღებული და ეხლა ინკლუზიური განათლების პროგრამებში ჩართვის შესაძლებლობა უფრო გაზრდილია და სასკოლო განათლების მიღების შესაძლებლობა აქვს შეშმო პირებს, მაგრამ ისინი, ვინც თქვათ, ჩემს თაობას წარმოადგენენ, ან უფრო წინა თაობას, ნაკლებად ეძლევათ ამის უნდა განვაგრძელოთ საუბარი, მაგრამ ახლა ბოდიში უნდა მოგიხადოთ და უნდა შეგაწყვეტინოთ, იმიტომ რომ რეკლამა გვიწევს. რეკლამაზე გავდივართ, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დავუდგებით. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, ქალბატონო მელანო, თქვენთან მაქვს შეკითხვა. იმ ადამიანებისთვის, ვინც ცდილობს და იმავდროულად ასაქმებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, არის თუ არა შეღავათი, კანონი თუ ითვალისწინებს ამ შეღავათს, გითხარით თუ შეიძლება და საგადასახადო სისტემაში ასევე თუ არის რაიმე შეღავათები ამის შესახებ. არისთან დაკავშირებით, როდესაც დამსაქმებელთან დაკავშირებით პირველ რიგში განსაკუთრებით ჩვენი შრომის კოდექსი მოცემულ საკითხებს არ არეგულირებს, მაგრამ უბრალოდ მიგვითითებს იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა პირი უნდა იყოს თანასწორი. არ შეიძლება კიდევ ერთხელ გავუსვამ ამ სექტორსთან შევხარო დისკრიმინაციას, მაგრამ კანონმდებელი მხოლოდ ამ კუთხით არეგულირებს და ასევე გვაქვს გარკვეული მითითება იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ პირს თუ მისი შესაძლებლობები არ შეიძლება პირი დასაქმებული იქნეს ის ადგილას, როდესაც მისთვის საფრთხე შემცველი არის. ასევე საგადასახადო კოდექსთან დაკავშირებით დეღიგის არ ხდება ხელფასის ჩამოჭრა მოცემული პირებთან დაკავშირებით და მინდა ხაზი გავსვა ამ საკითხსაც და არ მინდა გამომრჩეს, რომ თუ რაიმე პირი ძალა წარმოეშვება შესაძლებლობის მქონე პირს, ამ შემთხვევაში ის სახელმწიფო ბაჟისგან გათავისუფლებულია თუ მოუწევს მას სასამართლო დავა. ნებისმიერ სარჩელთან დაკავშირებით, ანუ თუ მას შრომით კუთხით წარმოეშვება ამ შემთხვევაში ეს ძალიან დიდი შეღავათია. ეს იქნება კერძო სამართლებრივი დავა, ნებისმიერ ქონებასთან დაკავშირებით ის გათავისუფლებულია სახელმწიფო ბაჟის გადახდისაგან. დიახ, ეს ნამდვილად არის შეღავათი. თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ნათია, ქალბატონ ნათია, საერთაშორისო გამოცდილებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ თქვენ გიწევთ ამ თემაზე ბევრი მუშაობა და ასევე თუ რა ხდება ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ, თქვენთვის ეს ცნობილია. იქ რა მდგომარეობაა? ბუნებრივია, როცა ჩვენ ამ საკითხს ვმუშაობთ, ყოველთვის ვცდილობთ საფუძვლიანად გავეცნათ წარმატებულ გამოცდილებას და განსაკუთრებით ევროპული ქვეყნების წარმატებულ გამოცდილებას და შეიძლება ითქვას, რომ რეალურად დამსაქმებელთა მიმართ გაცილებით ლიბერალურია საგადასახადო კანონი, ვიდრე ჩვენს შემთხვევაში, ჩვენთან ფაქტობრივად მინიმალური არის მათი წახალისების მექანიზმები. არსებობს ქვეყნები, სადაც პირდაპირ განკუთვნილია შეღავათები, არსებობს ქვეყნები, სადაც
კვოტებია დაწესებული დამსაქმებლებისთვის, რომ კონკრეტულ საწარმოში რამდენი პროცენტი ვალდებულება აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის დასაქმების. ჩვენ მაგალითად ძალიან კარგად გავეცანით ლატვიის გამოცდილებას, სადაც ხდება სამუშაო ადგილების სუბსიდირება სახელმწიფოს მხრიდან და ზუსტად ეს იყო ერთ-ერთი, რაც გაუზიარეთ ჩვენ სახელმწიფოს და დღეს ჩვენს ქვეყანაში არსებობს სუბსიდირებული სამუშაო ადგილების პროგრამა, სოციალური მომსახურების სააგენტო ახორციელებს, სადაც რეალურად ეს კარგი მხარდაჭერა დამსაქმებლისთვის, როდესაც ესე იგი ანაზღაურების ნახევარს იხდის დამსაქმებელი, ხოლო ნახევრის სუბსიდირებას ახდენს თავად სახელმწიფო, თუმცა ეს პროგრამაც გარკვეულ ლიმიტირებად ლიმიტირებულია და შეიძლება ასე ვთქვათ, რომ ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ბევრ სამუშაოს მაძიებელს მიეცეს დასაქმების შესაძლებლობა. ძირითადად ეს არის, რაც ამ გამოცდილებაზე მინდა ვთქვა, ასევე მინდა ვთქვა ისიც, რომ ევროპული გამოცდილება კარგად იცნობს დუალურ სწავლების მაგალითებს, სადაც სამუშაოზე მიმაგრებული პრაქტიკა და სამუშაოზე მიმაგრებული სწავლება, პროფესიული ზრდა ხდება და ეს სიახლეა ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ვცდილობთ ამ მიმართულებით საინტერესო პროგრამები დავნერგოთ, სადაც პროფესიული განათლების მიღების სურვილებს მათთვის მოქნილ პერიოდში მათი უნარების შესაბამისებული პროგრამებით შეუძლიათ მიიღონ განათლება, მიიღონ ასევე სტაჟირება სამუშაოზე მიმაგრებული სწავლება მიიღონ და შემდეგ რეალურად ეს არის საფუძველი იმისა, რომ ისინი უფრო იოლად დასაქმდნენ და აი ამ შრომის ღია და ძალიან კონკურენტულ ბაზარზე იპოვონ თავისი ადგილი. გასაგებია, მე გადაცემის დასაწყისში აღვნიშნე, რომ აი ამ თემას ბოლო პერიოდში ვეხებით და ძალიან კარგი რომ ვეხებით, ძვრები ნამდვილად არის, რაღაც ნაბიჯები გადადგმულია, თუმცა არ არის სისტემაში მოყვანილი. საინტერესოა, თუნდაც ლატვის მაგალითზე, როდესაც თქვენ საუბრობთ, რა პერიოდი დაჭირდა, რომ სისტემური ხასიათი ყოფილიყო, იგივე პანდუსები, ტრანსპორტი, სხვა დაწესებულება, სამუშაო ადგილები და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს მე მესმის, რომ ეს ერთ დღეში ვერ კეთდება სამწუხაროდ, მაგრამ ხანგრძლივობა რამდენი იყო, ჩვენ რომ მოლოდინი გქონდეს, რომ აი ახლა უკვე დასრულდება და ყველაფერი უნდა მოწესრიგდეს და უშუალოდ. მე მესმის, რომ შეიძლება ჩვენ უფრო ადრე გქონდეს დასახული მიზნები ჩვენს ქვეყანაში, არის რიგი საკითხებისა და უშუალოდ იგივე თუნდაც ეხლა ცოტა გადავალ თემიდან, ქალი და პოლიტიკა, აღმოჩნდა რომ თითქმის ყველგან ერთი და იგივე მდგომარეობა და ქალი პოლიტიკაში საკმაოდ ნაკლებად არის ჩართული და მარტო ჩვენი ქვეყანა არ არის ასე, მაგრამ ხა ძალიან მინდა თუ კი სხვაგან უკეთესი მდგომარეობა, რაც შეიძლება სწრაფად ჩვენთანაც გამოსწორდეს მდგომარეობა. ჩვენი ქვეყანა რამდენიმე წლის წინ შეუერთდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კონვენციას, აღიარა ის და რატიფიცირება მოხდა ამ კონვენციის. არსებობს სამოქმედო გეგმა, რომლის ფარგლებშიც კონკრეტული ნაბიჯები უნდა იქნეს გადადგმული, რაც შეეხება ლატვიის მაგალითზე ზოგადად იმ წარმატებულ მაგალითებს, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ, უნდა ვთქვათ, რომ დრო რეალურად ყველაფერს დაჭირდა, მაგრამ მთავარი არის ალბათ და ძალიან მნიშვნელოვანი არის სურვილი, სწორი ხედვა, დამოკიდებულებები და პრობლემების კარგად გააზრება და გაანალიზება და შემდეგ შესაბამისი რეაგირება ამ პრობლემებზე, რომ გადაიჭრეს და საქმის ხარისხიანი შესრულება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ცვლილებებს ლატვიის მაგალითზე ევროკავშირი რა თქმა უნდა უჭერდა მხარს და ეს რა თქმა უნდა რეალურად აიოლებს პროცესებს, რომ ფინანსური მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ხედვაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ასევე და ცვლილებების სურვილს და ამ ცვლილებების მოტივაციას.
გასაგებია. ანა მიყურებს უკვე დიდი ხანია და უნდა რომ რაღაც თქვას, გისმენთ ანა. ხო, აი მე მინდა ვთქვა რომ წინასა ვისაუბრეთ პრობლემები რაც იყო და მინდა ვთქვა ხა არა გაკეთდა. ნუ კი ბატონო. გასულ წელს ქალაქის მერის ხარდაჭერით, ფინანსური ხარდაჭერით ზუსტად პოლონეთში ზუსტად მაგ პრობლემაზე ვიყავით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ცნობიერების ამაღლების კუთხე საზოგადოების მხრიდან და ის მოდელი რაც პოლონეთში ვნახეთ უქსობდა ჩამოგვეტანა აქ ჩვენს ქალაქში და გარკვეულ პირებს ვისაც ეს თემები ეხებოდათ გავუზიარეთ კიდეც ჩვენი გაბესინება და იქ ვნახეთ რომ ანუ სამოქალაქო საზოგადოება ძალიან აქტიურია იქ არის სოციალური კაფეები სადაც დასაქმებულები არიან თანაბრად შეზღუდული შესაძლებლობის და ჩვეულებრივ ანუ საზოგადოების სხვადასხვა წევრები და ვნახეთ ის რომ ძალიან ბევრი რამ კეთდება იქიდან რომ ცნობიერება უნდა ამაღლდეს და საბედნიეროდ მინდა ვთქვა გასულ წლებთან შედარებით საკმაოდ ამაღლებულია ცნობიერება საზოგადოებაში მიიღება და თუ გასულ წელს შეიძლებოდა თითით ვიღასაც მოეთითებია და ითქვა რომ უინახე გაუცებული სახეები ქონდა წელს უკვე ყოველდება რომ ანუ როცა დაწესებულებაში მიდიხარ ან შესაძლოა მისი დახმარება გეკეთებინა თუ კი ინვენტარი არ არის ან უბრალოდ რაც შეუძლიათ მოქალაქეებს იქ დაგიხმარონ არ შეიძლება ამის უთქმელობა და მადლობა ყველას ვისაც მსგავსი სურვილი გააჩნია და ახორციელებს ძალიან დიდი მადლობა მე მგონი რაღაცის წაკითხვას აპირებდი ხო თუ დიახ მე აი ცოტა სერდიანი და ისე წინა თქვია 3 დეკემბერს დავწერე ზუსტად გასულ წელს და არის ესე დიახ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დღეს არის მაგრამ მე არ ვიყავს ზოგადად ეს დღე იმიტომ რომ მე მინდა რომ ყველა დღეს იყოს გათვალისწინებული იმიტომ რომ დღეს თუ ჩვენ საუბრობთ ხო შეიძლება ქუჩაში გავიდეთ და იგივე მდგომარეობა იყოს მაგრამ მაგას გეთანხმებით დიახ ჩამკიდე ხელი თუ მართლა სიარულით იწყე ну წახო ჩემ გათხოვოთ იმის გამო რომ მოსაწყენი ცხოვრებით ცხოვრობ და ყოველდღე ერთსა და იმავე კადრებს უმზად და თითქმის ერთსა და იმავეზე ვფიქრობ და ვოცნებ ну წახო შორს თორემ შეიძლება ვერ დაგიწიოს მუხლები დაეცეს ამ სურვილი დაკეთეს მე და შენ ერთნაირად გვათხოვს მზე და ადამიანების მარტივი გთხოვ მითხარი რომ გწამს სიკეთის გზით და იმის რომ მე და შენ მხოლოდ სიყვარული შეგვიძლია გადავდოთ სამყაროს და არა ამინდის სორდო ну დამცინებ თუ შემიძლია მეგონა სამოცნებები ხდება და უნიხმოთ სიარული უფრო საამაყოა საკუთარ თავთან ვიდრე პირიქით ну ჩაიცინებ ჩემ ზურგს უკან ვინც მესმის და მიტკინოს თუ სულში ჩახედვა სერტულია სარკეში ჩამხედე ნახე შენ ორი თვალი გაქვს და მეც მე ათი თითი მაქვს და შენც ასე ძალიან შორს წავთ და უკან დაბრუნება გაგუჭერდეთ თუნდაც არ ვიყოთ მე რა თუ შენს ორ თვალს ამ ფეხს ჩემი მეორის ჩანაცვლება შეუძლია აი მაშინ შეიძლება გეწოდოს ჭეშმარიტად სრულყოფილი არ ვიცი რა ქვია მსგავსება ხარკება ადამიანი თუ ღმერთი ძალიან დიდი მადლობა ანუშკი და არაერთხელ როგორც ჩემ გადაცემაში ასევე ერთ-ერთ გადაცემაში დილის გადაცემაში ხარ ძალიან ხშირად შენ რას გვერდში როგორ გაცრემლებ ხოლმე გადაცემის ბოლოსკენ ახლა ვიკავებ ცრემლებს და ძალიან დიდი მადლობა შენ იმისათვის რომ ასეთი აქტიური ხარ და ეს აქტივობა დაიწყო თავის დროზე დაიწყო ერთ ადამიანთან ერთად და შენ თქვი რეკლამის დროს რომ აუცილებლად გინდოდა ამ ადამიანის შესახებ გეთქვა აუცილებლად უნდა მეთქვა იმიტომ რომ მე თუ რამის ძალა მაქვს მე თუ რამის წმენა მაქვს ეს დაიწყო ძალიან ბევრი წლის წინ ჩემი სკოლებურიდან და ქალბატონ დარიჯან ჩხიროძიდან მინდა ბევრი დარიჯან ჩხიროძე ყავდეს ამ ქალაქს იმიტომ რომ აბსოლუტურად უანგაროდ აბსოლუტურად არაფრის მოლოდინი ჩემგან არ ქონდა ის რაღაცა შეიძლება დაინტერესება მქონდა და გარდა იმისა რომ მან შემში დაინახა რომ მე მჭირდებოდა იმედი და მისი სიტყვები მე შემჯერა ცხოვრების ბოლომდე გამყვება და მინდა უდიდესი მადლობა უთხრა ალბათ ვერასოდეს ვერ გადავიხდი იმ ვალს რაც შეიძლება ადამიანური ვალი უწოდა მის მიმართ მაგრამ ერთი რაც შემიძლია თქვა ყველა იმ ადამიანის მიმართ ვის ჩემთვის და ჩემი იმედისთვის ერთი საიმედო სიტყვა უთქვამს და ერთი ის ნუგეშინია როცა ძალიან შეიძლება მეშინება ცხოვრების ყველაფერს ნიშნავს და ამიტომ ვიცით ერთმანეთს იმედი და რაც შეგვიძლია რა რესურსიც გვაქვს უნდა ვიშურებთ რომ ერთმანეთი გადავარჩინოთ
ძალიან დიდი მადლობა ამ სიტყვებისთვის. ჩვენ დღეს მოვიწვიეთ ქალბატონი დარე ჯანჯხიროძე, მაგრამ ის გორში იმყოფება ამ წუთებშიც კონფერენციაზე. ძალიან დიდი სიყვარულით მოგიკითხათ, თუმცა ვერ შეძლო რა თქმა უნდა ამ კონფერენციიდან ჩამოსვლა და იმეც ვიქონიებთ, რომ შემდეგში აუცილებლად ვიქნებით კიდევ ერთხელ და არაერთხელ აი ამ გადაცემაში და ასევე დილის გადაცემაში ხართ ნინო ნებიერიძესთან თქვენ ძალიან ხშირად და მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. ქალბატონ ხათუნა, მე იმ პროგრამების შესახებ ჩვენ მოვისმინეთ, რაც კეთდება ზოგადად მერიის მხრიდან, რაც ბიუჯეტში გაწერილია, მაგრამ რამდენად უნდა გქონდეს იმედი, რომ სამომავლოდ ეს პროგრამები, ეს პროექტები აუცილებლად განხორციელდება და როგორ უნდა მიადევნონ თვალყური შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა იმისათვის, რომ მიიღონ კონკურსში მონაწილეობა და ასე შემდეგ. ალბათ ყურადღებას ამახვილებთ იმ პროგრამაზე, რომელიც გასაწყობს პროექტების დაფინანსებას. ხდება ძალიან კარგი პროექტი, ეს არის ინციდენტი, რომ ქუთაისის მუნიციპალიტეტმა განახორციელა და ამის წარმოქმნის იდეა და უშუალოდ წარმოქმნის იდეა უშუალოდ სოციალურ საკითხთა სამსახურს ეკუთვნის. ეს ხელში უწყობს ერთგვარ პირს, რომელსაც სურს დაასაქმოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. მიეცემა საშუალება მიიღოს დაფინანსება ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიიდან, აიღოს თანადაფინანსების სახით შემოვიდოს თვითონ წარმოადგინოს პროექტი და დაასაქმოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. ყველას, ვისაც ეხება, ვინც არის ქალაქ ქუთაისში რეგისტრირებული ორგანიზაცია, ფიზიკური პირი თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერია აწევს ამის საშუალებას გააკეთოს ძალიან კარგი საქმე და მიიღოს მხარდაჭერა, ამიტომ აუცილებლად იქნება მომავალ წლის ბიუჯეტში ასახული ეს. სხვა დანარჩენი პროექტები რა სახის შინაარსობრივი დატვირთვით ხდება, მე ვთქვი, რომ ეს საბჭოზე იყო განხილვის საგანი და ჩვენ აუცილებლად საბჭოს ნებისმიერ პირს შეუძლია მომართოს თუნდაც არეკომენდაციო ხასიათის წერილი, თუნდაც შინაარსობრივად რა დატვირთვა ექნება მათ, აუცილებლად გავითვალისწინებთ და გაერთიანებული ძალებით შეგვიძლია უკვე ვიმუშაოთ ამ საკითხებთან, რომ მომავალ წელს იგივე საკითხები არ დაგვიდგეს განსახილველად, რასაც ახლა ჩვენ ხედავთ პრობლემად. დიახ, და აი ამ კონკურსებში, სხვა პროგრამებში დაუშვათ სტატისტიკურად რამდენი ადამიანი სარგებლობს აი ამ პროგრამებით, თუ კი დაგითვლიათ თქვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე მოგსაუბარი. კონკურსში გამარჯვებული გამოგვივიდა და საერთო ჯამში 30 პრიზი არის, ხო, ქალბატონი თქვენი კონკურსიდან გამომდინარე 30 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირზე საუბარი, ხოლო მეორე გამარჯვებული კონკურსანტის შემთხვევაში აქ არის უკვე 15 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირზე. ამწუხაროდ სხვა დანარჩენი პროექტებიც იყო შემოსული, მაგრამ არასრულფასოვნად იყო შესრულებული ყველაფერი მათ საპროექტო განაცხადში, ამიტომ გამარჯვებული ამ სახით არ გამოვლინდა. მომავალი წლის ბიუჯეტში, როცა იქნება ეს პროგრამა გათვალისწინებული, საპროექტო განაცხადის შევსებას, ეხება ეს სხვა საჭირო დოკუმენტაციის წარმოქმნას, ჩვენი სამსახურის მზად არის ხელი შეუწყოს დახმარების ხელი გაუწოდოს ასეთ შემთხვევაში და ყველაფერი სწორად წარმოქმნის შემთხვევაში გქონდეს მას გამარჯვების იმედი. აუცილებლად უნდა იყვნენ აქტიურები, მე იმეც ვიქონიებ, რომ ანა ამას ყველაფერს გააკეთებს და ინფორმაციას აუცილებლად გააწერს. ანა წარმოგვიდგენს კიდევაც რაიმე ძალიან კარგ პროექტს და მიიღებს თანადაფინანსებას ჩვენი ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებები მინდა გისურვოთ, ნამდვილად არ მინდა რომ მხოლოდ ერთი დღე იყოს და მე ალბათ ამეთანხმებით რომ ამ თემას ძალიან ბევრჯერ ვუთმობ ხოლმე აი ამ გადაცემას, ამ სტუდიას და ნამდვილად არ მინდა რომ ერთი დღე იყოს მხოლოდ ამ დღეს იყოს საუბარი. არა, ჩვენ ალბათ ყოველდღიურად უნდა ვისაუბროთ ძალიან ბევრი დიალოგის რეჟიმში იმისათვის რომ მივაღწიოთ იმ მოდელს, იმ სტანდარტს, რასაც ევროპული ქვია. კიდევ ერთხელ მინდა წარმოვადგინო ჩემი დღევანდელი სტუმრები, მელანა ჩხეიძე, რომელიც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალის ადვოკატი გახლავთ, ასევე ხათუნა ხორხომელიძე, სოციალურ საკითხთა სამსახურის მეორე კატეგორიის უფროსი სპეციალისტი, ნათია ნამიჭეიშვილი, განათლების, განვითარების და დასაქმების ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი და ანა ლორთქიფანიძე, რომელიც გახლავთ პოეტი, მწერალი, სტუდენტი, მასწავლებელი, მენტორი და ასე შემდეგ და ძალიან კარგი ადამიანი. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე გემშვიდობებით ნახვამდის მომავალ შეხვედრაზე.